წავედი დევასკოში, აბა წავედი. დღეს დიდი გეგმების დღე გვაქვს, არა? კი. დევასქულის სკოლა საღამოს ისანი, ხვალე თამაში გვაქვს ვერასთან. ვერასთან, დიახ. ვერასთან წაგების გამოცდილება გვაქვს, მაგრამ მაგარ სტადიონზე გვაქვს თამაში ტაბახმელაში. მაგრად დამევასე ეს სტადიონი. აბანცულა, რანცულა, ბიჭენცულა, ტონცულა, yeah. საცობებში რო არ მოხვდეთ, ესე იგი იმის გამო მივდივართ ასეთ დროს. 12 წუთი აკლია 9-ს, იქ უნდა ვიყოთ 11-ის ნახევარზე. კარგად ადრე მივალ. ბურთი ხომ მოგაქვს რო რამე? ვაგორაო, 12.5 საათით ადრე მივალ თუ ეჭველი. კი. ჯობია რა, ვიდრე საცობებში ვიდგეთ საათობით რა. კი, ჯობია, როგორ არ ჯობია. ასე რომ ახოთ აბა პიკენცულა საათს. მოგეთ 10 წუთი ქმნის პიკის საათს რა. ზუსტად 10 წუთი. 10 წუთი თუ გაგვიცდა, всё. არხეული ცულ. მართლა ცულ. ცულ. როგორც ჩანს, მეგობრებო, არ გაგვიმართლა. მაინც საცობში მოვყევით 15 წუთით ადრე გამოვედით. გახსოვს მე რო ვიდეო ჩავწერე, გამოიხედე სარკეში. 10 წუთით ადრე გამოვდივართ მეთქი და ადრე მივდივართ ყველგან მეთქი. მე მგონი ხალხმა იმ ვიდეოს უყურა, ხო იცი? მართლა იმის მერე აქვს საცობები. რეალურად აი დააკურდი თუ არა მე რო ვთქვი, იმის მერე დაიწყო ამ მონაკვეთზე საცობები. არ იყო ხოლმე. არა, მართლა ეგრეა, კი. კი, ასეა ხა, როგორც გინდა გაიგეთ. აუ არ გვაინტერესებს, როგორც გინდა ეგრე გაიგეთ რა. ხო არ გვაინტერესებს? არა, არ გვაინტერესებს. არა, და всё, აი ეგრე. მასაშე აი რა დროს მოვედით, მთელი 40 და რამდენი წუთი გამოდის? 42 წუთით ადრე მოვედით. მისტერ გაბრიელი გადაბრძანდა უკვე, თუმცა ბოხუნცულების სტადიონი დაკავებულია. ჩვენი ემიგრაციის ხალხი ვარჯიშობს აქანა. აი წავედი მეც. დაგნე ჯიგრულად კულტურულად მოვიდნენ. კითხეს, ტრენინგი გაქვთო, უპასუხეთ გვაქვსო. 30 წუთი დაგჭათ მეთქი. всё, 30 წუთში დამრგვალდებითო. რას ვიზავთ, რა ვქნათ ეხა, უნდა ხალხს თამაში და. რა ვიცი. თუ ჩვენთან არიან, ბარემ ისე უნდა იყვნენ, როგორც ყველა, რა ვიცი, აბა, რატო არ უნდა თამაშობდნენ. მაგრამ ესე ბევრნი კი არიან. კი. გავაკეთებთ. წამოსადმე ვაგორაოთ ბურთი. არა, აქა ასფალტზე ვერ ვაგორაოთ, გამორიცხული. რამე ვიფიქროთ, სიმონ? დავჟეთ და დავალოდოთ. დავალოდოთ. განხურდა ვარჯიში, მეგობრებო. იქეთ ამ მხარეს მზე მიადგათ და ადვე ინაცვლეს აქეთ. დღევანდელი დღეს შემოგთავაზებთ დღევანდელი გადაცემის კი არა და სიუჟეტის სპონსორია დემურ შუბითიძე, ბექადე შუბას მამა. ჯერჯერობით ასეა. დაბლოკა, გამოვიდა. დაბლოკა შეგენაცო. აი ესე ძმაო. ნახეთ რა დაბლოკა. დამთავრდა დევასკოლი, ეხა წავედით სკოლაში. კაი ვარჯიში ჩაატარე? კმაყოფილი არა ვარ, მაგრამ ბოლო დარტყმა ძალიან მაგარი ავიღე. მთელი უდარი გაჭიმა თურმანამ და მაჯა მომწიხა რა მისაა, მაგრამ ავიღე. აი დაჯე ნუ ბლატაო. დამესმია. მაგრამ გაუხარდეთ. რო არ ამეღო, 20 აჯიმანიას ვაკეთებდი და 20 კოტრიალს. მართლა? გადაარჩინე გუნდემსულა? და თურმანამ გააკეთა იქ პირიქით. კაი, წავედით. ცეკვ მე მგონი მაკურტკის სეზონი აღარ არის ძმა. მე მგონი მართლა აღარ. დილი 7 საათიდან ფეხზე. დიახ. აი ესე უნდა, აბა რა. აბა რა. აბა ცულა რა, ან ცულა ბიჭო, ცულა ტონცულა. მალე ამ სიმღერას ჩავწერთ მე და გაბრიელს. მე და გაბრიელი. მეგობრებო, ძალიან გავბლატავდით. სულ მანქანით დავდივართ, ყველგან მანქანით დავდივართ, ჩვენი ტოიოტა პასოთი, რომელიც ერთმა მაგარმა კაცმა გვათხოვა და ამიტომ რა ხდება სამყაროში? ცოტა რაღაცეები გამოგვჭა. ამიტომ გადავწყვიტეთ დღეიდან კარგი ამედები გამოდის და ფეხით განვაახლოთ სიარული სკოლასა მასშინა. ანუ 11 ნომრით, რა სიტყვით იყვენ? ცულ. კი, უნდა ვიაროთ ფეხით. აი, ჩვენ ჯანმრთელობაა, ვე ხედა რომ ხელა ღიფი დაგედო, ვეღარ დაგიხარ. ვა, ვა, იასამანცურები. ხედა? სად იყურები? ე, იასამნები, სად იყურებოდი? ზაბა, აი სად გაიხედე? ეს რა არის? ეს არის იასამანი მეთქი და ამებს დაუწყო ყურება. ინდი იასამნებს ვერ ხედავ? მე მგონი ქვევი დაინახე. მოკლედ მე და გაბრიელი მალე ჩავწერთ სიმღერას. დაახლოებით ცოტნახევრიანი ბიტი იქნება რა. სისულელე იქნება, მაგრამ იქნება ვირუსულად ძალიან მაგარი. Yes. დაგველოდენ ცუდად. ჭეშმარიტა, ჭეშმარიტა. Which kind of nothing do you want, my friend? Let me open. მე მინდა მამა პაპური ვანილა. ეს ვანილა. ეს სეზონი გახსნილად გამოვაცხადეთ, ანუ? კი. კაი ხანია. კაი მე საუმარი. ჩვენ ოცნებებს გაუმარჯოს, მა? გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ვინ იშრომებს ჩვენი ოცნებების ახდენაზე? მე და შენ. საკუთარი თავი. კი, საკუთარი თავის გარდა შენ ოცნებებს სხვა არავინ არ აასრულებს. ეგრე. მეპარებოდი ძმა? შენ გონია მეპარებოდი? კი. მე მგონა აქ არისო. წავ. ხა ის ისანი ხარ. წავედი დევსი ისანის ვარჯისე, აბანცულა რანცულა. მაგარი საქმიანი კაცი ხარ რა. დილით ვარჯიში, სკოლას საღამოს ვარჯიში. ეხა ცურვა დაგემატება და ზაფხულში და საერთოდ რა. ხო, თამაში გვაქვს მეგობრებო ვერასთან. მახათი რო გიყიდო ვერ გამოიყენებ, ისეთი დაკავებული ხარ. ხვალე ვერასთან გვაქვს თამაში კი. დიახ. მოვენცულდით. ესე ისანცულას ვარჯიშზე და დადუ დაგვიბრუნდა მაშა სადამე ჭრილობას განვლილი აქვს დადუსისას. დადუსისას. აა დადუ. გავახათ მაგას, მოდი გაკვეც. ქრისტიანო, გავაზარებ. როგორ ახარ ბიჭებო, გუზა რა ვახარ? არ ვახარ. ილო რა ვახარ? რა შევებით, აბა რა ვახარ? ზო აღარ ტკივა ფეხი დადუ? გაგია რა? სირბილი არ შეიძლება ხუჩო. ვარჯიში ხო შეგიძლია? კი. ჩვენი სპონსორი, მთავარი დამფინანსებელი და დამფინანსებლის შვილი. ის კაცი ვინა არ ვიცი რა, ბავშვებთან რა უნდა, ვინა ეს უცხო კაცი იქ რო დგას? აა, ბაჩოა? აა. გაბატონებო რა, რა ტემპი გაქვს თო? აქ ჩახუტებულები რო დაარბიხარ და რაღაცა. გაბრიელი ცოდოა დღეს მეორე ვარჯიშიაც. იმდენი აქ ნარბენი და ნახტუნაობი ეს საერთოდ აღარ ჭირდება, მაგრამ აგე ეს არის ძმაო პროფესიონალიზმი. დარბის და ვარჯიშობს მაინც, აბაცულა რანცულა. აი ესე უნდა იყოს, აი ესე უნდა აწიოს. ეს რა ეს ფეხები მაინც არ ეძაბება. სწრაფათი არის, სწრაფათი. იმიტომ რომ ფეხები ეძაბება. ეს რამ სიგრძე დღე იყო ბიჭო, ჰა? კი, მაგარი გრძელი, კი. მაგარად გადავიღალე მართლა რეალურად. კი, მე დავიღალე ახლა დავწვედი. ძალიან გრძელი დღე იყო თო. მოგეთ ხვალე თამაში გვაქვს და. ხვალეც გრძელი დღე გვექნება, ასე რომ დავიშალეთ დღეს. Yes. აბანცულა, რანცულა, ბიჭოცულა, ტონცულა, yeah.